გადაცემის სპონსორია საკონდიტრო კომპანია სანდომი. საქანელა სპონსორია ბავშვთა სადღესასწაულო ცენტრი ლაიქი. მოიწყვე საოცარი დღესასწაული ლაიქთან ერთად. თუ მომტყინდა კითხვა სოლფეჯიომ დამღალა. ბებონევრი ულობს ცუდად ტანჯეს ეს პატარა. აღარ თვითი მინდა ველოსიპედიც არ ჭირდება როცა საქანელა იწყება. ვა, ბარბი, როგორ ხარ? კარგად, შენ? მეც კარგად. გინდა ყავაზე დაგპატიჟო? კი, ძალიან მიყვარს ყავა. მაშინ წავედით. აუ, სულ გადამრიამრიცხვე, მაგრამ რით ვერ დავსვი ბალანსი? მა, მომეცი, მე დავიანგარიშებ. ხომ იცი, მათემატიკაში ძლიერი ვარ. აუ, მა, შენ თუ ამ სიკეთეს იზამ, მე ვითამაშებ შენი თოჯინებით. გავცვალოთ ადგილები. მოდი. აი, დაჯექი, ჩემო ნიჭიერო, შენ ბალანსი გამოიყვანე და სანდომის ორ წყობილა მიირთვი, მე კი წავედი და თოჯინებით უნდა ვითამაშო. აბა ჰე! გამარჯობა ბარბი. გამარჯობა კენ. ბარბი, ყავას ხომ არ მიირთმევ? დიდი სიამოვნებით კენ, ყავა ძალიან მიყვარს. მაშინ აქვე კარგი ყავა ხან არ ვიცი და წამოდი ყავა დავლიოთ. კარგი კენ, გმადლობ, წავიდეთ. ანუ აქედან თუ მოხდა გადმორიცხვა, ესე იგი ეს უნდა იყოს 34000 და თუ აქედანაც მოხდა გადმორიცხვა, საერთო ჯამში გამოდის 85000. ახლა საინტერესოა. გამოვთვალოთ ბალანსი და ეგ არის. მორჩა, ყველაფერი ზუსტად დაჯდა. რა ქენი კენ? გამოთვალე წლიური ბალანსი. არა, ჯერ არა ბარბი, მაგრამ ერთი ნიჭიერი მათემატიკოსი დავიხმარე და იმან უნდა გამოთვალოს. ძალიან კარგი, მიხარია. გმადლობ ბარბი, გმადლობ. თუ ეს არის დებეტი, ესე იგი ეს გამოდის კრედიტის საფასური, ასე რომ ყველაფერი ზუსტად დალაგდა. უი, კენ. გამარჯობა ბარბი. გინდა მანქანით გაგასეირნო? მინდა, დიდი სიამოვნებით. და გინდა საჭესთან დაგსვა? უი, მართლა? შეგიძლია? რა თქმა უნდა, შემიძლია. უი, გმადლობ. მოდი. ბარბი, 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 ბარბი. აბა, დამელოდე, მოდივარ. რა შვები, რა შვები, ბარბი, რა შვები, ბარბი? აუ! აუ! დაამტვრია მანქანა. მე მგონი ყველაფერი გავასწორე. მამა! მოვდივარ. აბა. უკვე მორჩი? ყოჩაღ. ყოჩაღ ჩემო ნიჭიერო. ყველაფერი ისე არის, როგორც უნდა იყოს. ყოჩაღ. რასაც ვერ ვიტყვი შენზე. რატომ, ა? ბარბი გაექცა კენს მანქანით. მამა, კენი და ბარბი ერთად უნდა დარჩნენ, როგორ არ გესმის? გავიგე მამა, მაგრამ აუცილებელია რომ ერთად დარჩნენ? იქნებ ბარბი არ შეესაბამება კენს. დამიჯერე, კენი და ბარბი ისივეა შესაფერისი, როგორც შენი დებეტი და ბალანსი. დებეტი და ბალანსი? გისმენ ბატონო გიორგი? დიახ. ბალანსი გამოვიყვანე და დავადგინე. გამოვიყვანე და დავადგინე, რომ ბარბი და კენი ერთად უნდა დარჩნენ.